Sărăm și după ce am evaluat, ei așa cei nevătut cu anul corect. Argumente, psicoi la sac maud, să interesu agmătida, scuata scuata mea pentru că dat virtuali de jerki de vara motorul la să interesu maulene bis. Ritzcui regard, cu antui sarist snobiuli, cu ira stăge gmelia cartuli otne bis prezentația, ma n-am tăcut să zic că doi bam ramdeni me coleva și ei trocul a vise de gebiu profesorat. Mîn din are politicur maulene ptând de caușire bit, ca câte să interesu gând să de beberusat să cartul o sorti artobaza de rat că maundes scandalul rumelit mai circulatorii alepse, sper să se cerchi de avarta surlebula. Și veți stăbit cu ira și mai geamă de asta, ca o că tot gargoli prognoze pe, vedeți că ide ert tavar s-a interesat tema zero, în băliți cu iris polos, tertmet de cambers, gvelis. Mindeți arăt gine, ce unica dat semestru umbrevi, psihologic, ca pe tot de mai necită și uli, da, cartul academic, ser tertii literi, pe tot în bune și uli, sau am și dobi să zale în didi madlova, imi se sum obzandita, har, ce unica dat semestru umbrevi, zogă de șepa se baro, ca o că tot gerest, mi-a mai usmina ce unica umbrevi, zgan, mi-a acve, dava concret am trăit arbă când e balbat de bati, meset vara uți gamut cu am. Iți am gamut din aerul, ce ani gata ce mai toalist ne-a format de bati sas, ahmucita i serum, heli sub la peste armamat galeb, arisul vest trăit, mutte loba da sa heli, sub mosul cu unda de bati mi rot monatile oba. Visat da ușot concretul am sa kit sa ganshoa buliaz riconda, matat sa tom prat mutte loba da sa heli, sa mi tot ce ani vor trăit sa se tice mat galeb, ce e loba de bati argamu cu uite, smagram sa cot sa interesu sa obari gamu cu uau. David Scott, zogadi, și pasă bine, hvala zemeta, da, am curios razgamo, optit ca pe tonul mare, ne șeți lupi. Operarea școlii s-a didi madlova, stomrat motori s-a tris, mi-a ore madlova mi s-a tris, și am gadi hart pulave terși. Eu am debat, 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 am am putut neblis, da, misi autoris, batoni misi neivanișvilis, da, manam deț, hadie, zalia s-a interesat, am curiași, bombardire bisahit, am osulis, hadas faculeve, hadas fa institute bismier, șestrule boli, am lebat zalia, didi, nevata, alba, gamuitui, alba, zalia, muclet, șepa se bepsi, a ia mai șamut. Ce bătă, nu, bătă, nu, bătă, nu, bătă, nu, îi codiram, răgat să murge obiți cu asta. La care magram maestros aia se tichete, mai în talent de rezonanță că mă uit cuia. Și le vom niște lobit cineli aromeli megam cu am sami să gătridan. Magram maestros își a da metafmet că lotan mai nero. Am observat să atcneli arii, mi torom rogut mediaze tau dasma. Mie am să se ucură. Ne pita pirget, uite, am scris și uclebi scris. Ani, tu când ți ziare, ți-a zăgat obi simna ce lismu s-a zăpat, sunt mac, mesam, da. Ei, rad cum am undat, da, sota, cit jurnalista corpus, se. Tu când ziare, tu când arge hebat, maestro elips, i se care tai, tu când ești trome Facebook, și un cuare velivare, și știrea ti ce reba, i se treia mai bine, ți-a mati sa cum e arare. Ispina suriu, ti e tu bebirari, logurari, es, mati ca sarcevie, da, sa sa matlus ca sarcevie. Nu, arșele, se media asta n-a setim oproba, arșele, dar jurnalisti, pirul, și am asuda, i s-a desta, mă cala că e bine, am asuda, i s-a de vișat, am is, atcom, da, surujia. Tunca, modit solidar, bacar, da, ucar, bacar, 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 bac
მიიღებენ. მათაც ესმით ეს შესანიშნავად, რა შეიძლება არის საქმე და როგორ არის, მაგრამ რატომღაც მაინც ამაზე ამახვილებენ ყურადღებას და ნელ-ნელა ხრება ესა და მართლა წინაპლანზე რა წამოსატავი არის, ის რჩება მაინც. კი ბატონო, ქართულ ოცნებაზე გადავიდეთ, იქიდან გამომდინარე, რომ აუცილებლად ვისაუბრებთ კვლევის შედეგებზეც, აუცილებლად ვისაუბრებთ იმაზე, რომ დღეს გახდა ცნობილი აირაის კვლევის მიხედვით, რომ რუსეთთან დიალოგის განახლების მომხრე გამოკითხულთა 73%-ია, ეს არის საკმაოდ დიდი, ძალიან დიდი ციფრი. ამ მოვლენასთან დაკავშირებით, ამაზე ვისაუბრებთ ახოთ მოგვიანებით. ქაბოტონმა მარინამ განაცხადა, რომ ცხადია უკვე, რა თქვენთვის ცხადია თუ რა იქნება მთავარი გაცხადებული ამ პრეზენტაციაზე. როგორ ფიქრობთ რა? არა, არა, მე ეს არ მითქვას, მე ვთქვი, გამოჩნდება და იქნება რეალური გზავნილი, რომელსაც უკვე საზოგადოებრივი მოძრაობის ლიდერი გააკეთებს, იმიტომ რომ მე ასე წარმომიდგენია, რომ ყოველ შემთხვევისათვის იქ შეგრებილ ხალხს აუცილებლად უნდა მიმართოს თვითონ დამფუძნებელმა, ეს ერთი. და მეორე, რაც მთავარია, მან უნდა გაავრცელოს თავისი გზავნილი, თუ რეალურად რა არის მისი პლატფორმა, რას აპირებს, როგორ აპირებს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეხლა შეიძლება უბრალოდ მივხვდეთ, წარმოვიდგინოთ, აბა საითკენწავა, როგორანაირად, იმიტომ რომ არც ერთი აქამდე გაკეთებული დოკუმენტი არ იყო ოფიციალური განაცხადი, იმიტომ რომ ასე შემთხვევაში მოწყობილებას არ გვქმნიდა, აი რა მიმართულებები, ტენდენციები იქნება იმ ორგანიზმ ხრიდან, რომელსაც ამ შემთხვევაში სათავეში უდგას, ჩაუდგება ბიძინა ივანიშვილი, ხო? იცით რა შეასაქმე, ესეთი გზავნილები ცხადია იყო, მაგრამ თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ბატონ ივანიშვილი შემოსულა პოლიტიკურ ასპარეზზე, გავდა რაღაც ესეთი ქარიშხალის თუ ცუნამის ტიპის მოვლენას, რომელიც უეცრად შემოვარდა და არსაიდან არ იყო, მერე ამას ნელ-ნელა თუ გადავხედავთ მის განცხადებებს, მერე მის ინტერვიუს, მერე შემდგომ გამოსვლებს და ასე შემდეგ, ან ყოველ შემთხვევისათვის მე უკვე განვიხილავ იმასაც მის გზავნილად, რაც იგივე Facebook-ზე იდება ბიძინა ივანიშვილი official I am გვერდზე. ასეთ შემთხვევაში უფრო უნდა დაკრისტალიზირდეს და უფრო კეთრად უნდა იყოს გამოხატული მისი კონკრეტული პოზიცია. თან პარალელურად ამასობაში მოხდა მშვენიერი მოვლენა, მე უგულისხმობ იმ თვალსაზრისით, რომ ნათქვამი იმისა, რომ მე ვითანამშრომლებ ორ პოლიტიკურ პარტიასთან, რესპუბლიკელებთან და თავისუფალ დემოკრატებთან, ყოველ შემთხვევისათვის იყო პრესაშიაც გავრცელებული და ისედაც, რომ ეს შეხვედრა შედგა და სამივე სუბიექტმა, ერთმა საზოგადოებრივმა მოძრაობამ და ორმა პოლიტიკურმა პარტიამ გამოაცხადეს, რომ ისინი ითანამშრომლებენ. ეხლა, როდესაც სამი სხვადასხვა სუბიექტი, ეხლა მაგალითად ჩვენ მაგიდასთან სამი ადამიანი ვსხედავთ, ცალკე შეიძლება კი ვეთანხმებოდეთ ერთმანეთს, მაგრამ როცა კონკრეტულ საქმეზე მიდგება საქმე, ჩვენ ერთად უნდა დავალაგოთ ის პრიორიტეტები, რაშიაც ვთანხვდებით და რაშიაც ერთნაირი პოზიცია გვაქვს. შესაბამისად, მე მაინც მგონია, რომ აქამდე ნათქვამი ფრაზები, აქამდე ნათქვამი მოსაზრებები, აქამდე წარმოდგენილი ხედვები იქნება უფრო სისტემატიზირებული სახით წარმოდგენილი და უფრო სისტემატიზირებულში მე გულისხმობ, რას აი ეს არის ჩემი განაცხადი, აი ამის გარშემო იქნება ქართული ოცნება და აი ამის ვისაც გჯერათ შემოგვიერთდით. ჩემთვის ქართული ოცნების გამოჩენა ასპარესზე გახლავთ დაახლოებით ისეთი მოვლენა, რომელიც ჩვენ სამწუხაროდ ხელიდან გაუშვით, მაშინ როდესაც ასეთი შესაძლებლობა იყო. ეს არის დაახლოებით ეროვნული ფრონტის, საიუდისისა და სოლიდარობის ანალოგიური საქართველოში. ყოველ შემთხვევისათვის მე ძალიან ვისურვებდი, რომ ეს ასე ყოფილიყო. როდესაც ასეთ შემთხვევაში ხალხი ამბობს იმას, რასაც ის ფიქრობს და ის იღწვის იმისათვის, მიიღოს ის, რაც მას უნდა. ანუ ასეთ შემთხვევაში უბრალოდ ლიდერი წარმოადგენს, ლიდერი კრიფავს ხალხიდან იმას, რაც მოთხოვნაა და წარმოადგენს ის უნდა გაკეთდეს. და ჩვენ ზუსტად ესეთი სიტუაცია გვაქვს ეროვნულ ფრონტსაც, ეროვნულ ესტონეთის არაურიონ სხვა ეროვნულ ფრონტში, იმიტომ რომ რუსეთში კარგი სამი ეროვნული ფრონტი, ნეონაცისტები ჩამოყალიბდნენ, ამას არ გულისხმობ, მე ვერ მნიშვნელოვნად ესტონეთის ეროვნული ფრონტი მყავს ხედველობაში. უბრალოდ მე იმის თქმა მინდა, რომ ასეთ შემთხვევაში გამოჩნდა, ჩვენ გაუშვით ხელიდან შესაძლებლობა, როდესაც კონსოლიდაციისათვის და მონაწილეობისათვის ერთ უფრო უკეთესი სიტუაცია, როდესაც არსებობს ერთი ეროვნული იდეა და ეს ეროვნული იდეა იყო, ჩვენ გვინდა ვიყოთ თავისუფლები. ეხლა ეს თავისუფლება დგება ჩემი აზრით
Te mașini cu kide vertigana tschadir, am văzut că mergi în șunelă, nu te vinde hazica usot, ca o dată scafsot, albat merat, mamardașul este nobili praza, rom este mistris, ceșmarite prau prometie, vidre patriotism. Ai echlo ucitrele șendec, ce am dgebit, am de rifaie cu vașe, ne democrat, trialura tim probleme, scinașe, rodeseți ce am vertian de bit, adamianis, rogorț, erti, o lăsă upro, girebuli, dam, nișunelovani. Asta e suplebis, uplebis de asta ceva. Asta e ce nu e rămâne ideea. Ovo și am tocmit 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 Fakt e, roara e tavi supali. Tu gada, ca da tim kolegi za drumi, ali mașina je cijela parakep. Fakt e, urat, eronuli maštabit, kavcele buli, olaze upravo metat kurebadi, medije sa švaleveri. Ali, apsolutno urat kontroli rebadi. Ja mazeu, arami na arda, opse, hamas, didi problema, arči, deba, rezac, pasijac, hade, sam je gustata bis elčzema, kma parakep, kargi ikneba, tu čujem goco dineba, kerzo, telep, zvinja, garari, mati sa redakcijo politika. Nu e diplomat, e de hașfara imezverit, ca să nu cuita, hașfara, ce e Acție e are o leba masă, spara, misi sat kmelir, ar fi Pirul e ce are ce are arcevanii stavi sub leba, mesame ce are guac sasamartlo, ce simartle stavam tkicel, da mi-o tre ce are adamians ganuhila trugurts, sașualebas da are mizans. Ai ce am tuis cartulii o ținebare, ai am otchi probleme, mi-i zgadați cu asta. Mie mi-i dacă e tot, samuzdat sameti procenti, e zalien magali cipria, mitumetes imponze, raurtier topat cu acciun mezobeltan. Risim ca tu, Marina. Mă uit, că cartulele mi-s raționaluri, azrăune mi-s gaum ciobese mi-s mai ciune verlie. Mă uit, acuept cu at heli supleba rasat, schadeb sursetan dialog, tanda ca ușire, bit heli suplebis pasuhi asetia. Ჩვენ გსურს რუსეთთან დიალოგის აღდგენა, ჩვენ გვინდა ურთიერთობის დალაგება, მაგრამ ეს შეუძლებელია, ვიდრე ხელისუფლებაში იქნება ვლადიმერ პუტინი. Mă tese, tocmai, mă argahlavart conflictologii, magram imedia, tocmai, conflictologii, mă uitsu, ti sini, get, mă conflictologii, stižitati principii, gahlat, mă lăpara, ca vei da, tot vin mestan, dar realul e tam isurbuli, gah, tocmai, unde dai, de magida asta niserom, țina, piroba, arda, arenot. Da. Ce-am întâlnit tu, bradul, probleme, birom, lebicari, kada sa ajreli, mi-u hedevat imis, da depersonalizacija mu ohtina, tu inme mukzont, tu ar mukzont, da se ce-am întâlnit, da iți odișe tanhmeba, im, asetkat, spero epse, mi-am sakit hebze, romeli, to uribe satvis, a mučteba, dialogi satvis, mi sa hebze. Tu când mi-ai dat mosal la parac, eu am zis, mi-ar da vizca, tu când la parac, sanam, putinic, neban, premier, ministri, an, prezident, iser, cu ruseti, tu modi se ține pe robit, mi-ar da vizca, tu când la parac, tu sunt pe și sinia, ți-a de pe namas, mi-ar da vizca. N-am duelat, ar să-i rebe, nu sunt eu, ca. N-am duelat, asta e ce am trebuit, că băie se ți-a cât hrama și ne sorbe, hare, nu-mi dube bulie, ma zero, mă da parac, e bine, Da, orivesatvis. Ce mi se azrit? Absolut, orad mi se agrebe pozicia, orivesatvis. Imitorom, ruset va miro, israt ma surta, caucasia și mana, ridgina, azot cu at, tavisi, gauleni spero, anu pactobrivat muhta isrom, abhazeti dan, da, uprustarat, sakatulus teritorii dan, kakonili ruseti și jari, tgazam tuta sakatulus și abhazeti și da oseci, ce an pactobrivat, samcelica, ci se ucanșemovi cu aneteseni. Dacă s-a cutare și sulele, tu s-a cutare și ce e, tot am stavit de ani, tot am pactat privat am tot azi ruseti, a controlat samhred Caucasia, s-a samhred ro celebiut gaus, dar și se va mișa tis adamiani romeli, ce vreau dit hans gaus cele, s-a matitan are la parax, are matus colozo, vreau mișa pe candidat. Anu, pot să se șeau, așa e lumea, marta vim jevet, ce ni interese vidan gaum din arăt, ești ce ni interese virar, ce ni interese vi și ce se interese și e să cutare usapt hoebis, maximal rat, uzrunul copa hoese, ara. Deci se va mișa drodesat, scveana sama se geru prodidia, vidreșeni teritoria. Asta ce am tocmai și unde tapic, de unde e picro, zali tam sama se geru proditita, ho?
arăsudeș chubi argamova. Amitom ase chem tkhovashi chem da kondes srulia tsva tipis politika da ultimatumebis ena argamova. Upro metits 2008 qlis agvisto kargat aichvenebs imas rom ultimatumebis kvalobaze tsamutsqebulma conflictma, romelshiats, modit ese vtkvat, chemtvis ruseti ertmnishnvelovnat ari, qvela saertashorisho ხელშეკრულების დამრღვევი, არამღიარებელი და საერთაშორისო სამართლის თვალსაჩინო ის დღესდღეობით საქართველოში დგას მხოლოდ და მხოლოდ ოკუპანტის სტატუსით. რუსეთს სხვა სტატუსი საქართველოში არ გააჩნია. შესაბამისად და ეს ამას მე ვამბობ, მაგრამ ეს ჩემი ნათქვამი ხო არ არის, ეს არის მთელი დასავლეთის ნათქვამი, ანუ მე იმას რასაც ჩვენ თანამეგობრობას ვეძახით, და შესაბამისად არც ერთმა ქვეყანამ არ აღიარა რუსეთის მიერ აღიარებული სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი. რაც ერთი წუთით ოკუპანტთან საუბარი ქვეყანაში. გერმანიას არ ელაპარაკებოდნენ. უკაცრავად მარშალის გეგმა ვინ განახორციელეს, ოკუპანტებმა არ განახორციელეს. Დასავლეთ გერმანია ვინ აღადგინეს? ამერიკამ, ინგლისმა და რა ქვია, საფრანგეთმა, ხო? აი, რას ნიშნავს ეს? Და ყველაფერზე თავი დაანებოთ. Ეკონომიური ურთიერთობები, რომ ითვლება მოუგვარებელ კონფლიქტებად, რელიგიური და ეთნიკური კონფლიქტები, და კონფლიქტების თეორია გვეუბნება, რომ რელიგიური და ეთნიკური კონფლიქტები, როგორც გადადის პოლიტიკურ და ეკონომიკური ტიპის კონფლიქტებში, იწყებენ მოგვარებას. Ანუ ჩვენს ტერიტორიაზე ფაქტობრივად გვაქვს ეთნიკური ორი კონფლიქტი, რომელიც არის გამოყენებული, ნუ პროვოცირებული, რაც გინათის დაარქვით, და იმის ნაცვლად, რომ ჩვენ დავიწყოთ ამ კონფლიქტების გადატანა იმ სივრცეში, რომელიც ექვემდებარება მოლაპარაკებას, განვითარებას და ასე შემდეგ, ამის ნაცვლად ჩვენ ვამბობთ, რომ თურმე ვიტყვით ვიღაცა პერსონის გამო, რომელიც ამწუთას არის, ვიღაცა პერსონა არ არის უკაცრავად, ახლა ძალიან უტრირება გამომივიდა, მაგრამ ერთი პერსონის გამო თურმე ვიტყვით ჩვენ მოლაპარაკების მაგედასთან არ ვშდებით. ერთი პერსონა ეს არის საქართველოს პრეზიდენტი. არა, ამწუთას მე პუტინს გულისხმობდი. კი ბატონო. Ანუ განაცხადე მე ვთვლი, რომ არის აბსოლუტურად არარაციონალური. Da, ასე შემთხვევაში გამოდის, მე წმინდად სიტუაციიდან ვამბობ, გამოდის, რომ ორივე მხარეს ძალიანაც აწყობს ეს, რატო აწყობს ჩვენ მხარეს, იმიტომ რომ შექმნილია მტრის ხატი, არიქა, ყველაფერში არის რუსეთი დამნაშავე. რაც ტოვებს ძალიან მცირე სივრცეს საკუთარი თავის შეფასებაზე. Ანუ გამოდის, რომ ამ 73% საქართველოს ხელისუფლება არ უსმენს და მის ამ თავარ მოთხოვნაზე, რომ მოხდეს დიალოგის განახლება, ხელისუფლების პასუხი არის არა. Nu e ca și oficialurile pasă pe ara. Tu când 73% și mohtă bădit tu ara, bătoni temnul? Tatăcum am avut. Tratăm. Am 73% și imi domorăm calbătoni, mă mari ne-am amuntu ravat cu apălă pe ei. Mă ubrălut, e să vă mătăv tirom, țină pirobat sunt așecvne, imi s-a tis ro, dialogistui sunt așecvne, țină pirobat. Mă rog, ce dau, ce unii heli sub leba, covela pe zagetem si, imi s-a tis. Rom ardas când maghi de stânta. Ruseț, e status quo, romeli ceh la ah, da cvale bit, ca oanili, ceareli, șe mui pane, zrogo cicna, mașin bebs na nu, din gasul, te tu că e da, în care și mă atelezi, el țin maheli armazete. El tot n-a vrut ca cei maschi de capana. Amaz, e zrogo cicna, moherhta, salome zurobișciuli, o mașin zalian, ceartuli, am sac pe epși, da, e hla, ori intenita, ორი რეგიონი დაიკავა ახლა ამჯერებმა და აგერ თბილისიდან 40 კილომეტრი დგანან, ხო? ეს ყველაფერი ჩვენი უთავობის გამო მოხდა და ახლა ამაზე ლაპარაკი. Რა თქმა უნდა, რუსეთს არ აწყობს. გახსოვთ ის ფილმი, რა ქვია, ელდარ შენგელაიას ფილმი, გამყრელიდან პრინციპულად არ გითხულობ. Hai să-i arăt la noua, ercați să-ți copți, să-ți gomare o vădă, mi-o ercați să-ți copți. Bătăm te mult, cu aragor picrobt, s-a cartulat spre din tahmă, bătăm te zau, bătăm roi, am dialog, este ați rebis, am șept hoa și rusă-ți hai să-ți plebă și aici, lida poziția, dau șoati scenarii rom, s-a cartulat hai să-ți plebă, dar m-a dat gălbat, kvesro, argit, ce-n dau să-ți tepit, tundeți, im și m-a dat gălbat, ra și m-a dat gălbat, dar stres, rusul politicul realitar, dar m-a dat gălbat. Ești are diplomatia. Aia diplomatia. Da, უცხოეთის შარევი, ნორმალ, ხო ნახეთ არა, სარკოზი გამოვიდა, მისივე დაპატიჟებული სარკოზი და ამდენ ხალხს მოედანზე უთხრა რუსეთთან მონახეთ საერთო ენაო, ხო? დე. მთელი მსოფლიო ამას გვიჩიჩინებს, რომ მიდის ეს გადატვირთვის პოლიტიკა, რაშიც ვერ ჩაჯდა საქართველო. Უშლის ამ გადატვირთვის, მსოფლიო პოლიტიკა ეხლა არის გადატვირთვის პოლიტიკა. Ამ პოლიტიკაში Saakashvili ვერ ჯდება. Ვერ ჯდება თავისი სიჟიუტის გამო. Და იმის გამო, რომ მე მეშინია, რომ ეს 73% ეხლა მოღალატეებად არ გამოაცხადონ.
გასაგებია. Მოდით, გადაცემაში რეკლამა და რეკლამის შემდეგ უკვე უშუალოდ ციფრებზე ვისაუბროთ, რომელიც საზოგადოებისთვის გუშინ გახდა ცნობილი. Ორი კვლევა დაიდო, მანამდე იყო აირაის მიერ გამოქვეყნებული კვლევები პოლიტიკურ რეიტინგებთან დაკავშირებით და მეორე, როდესაც გუშინ გამოქვეყნდა სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტმა ჩაატარა ეს კვლევა და გუშინ მოხდა ამის პრეზენტაცია. Საკმაოდ საინტერესო სურათი დაიხატა, მაგრამ ესე რომ ვთქვათ, კვეთრი განსხვავება ციფრებში ამ ორ კვლევას შორის არ იყო, მაგრამ გამოიკვეთა ორი ერთი რამ, როგორც ამაზე ექსპერტები საუბრობენ და საზოგადოების წარმომადგენლები, რომ ქვეყანაში ორი პოლიტიკური ცენტრი ჩამოყალიბდა. ეთანხმებიან თუ არა ამაზე ჩვენი სტუმრები, ამას გავარკვევთ რეკლამის შემდეგ. Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში მარინა ჩიტაშვილი, თემურ ნანაიშვილი, ჩვენი გადაცემის სტუმრები. Ჩვენ ვაჯამეთ კვირის მთავარ და საინტერესო თემას, ესე იგი წინასწარი პროგნოზებიც გავაკეთეთ 11 დეკემბერთან დაკავშირებით და ეხლა საინტერესო კვლევების შესახებ ვისაუბრებთ. Მე რეკლამამდე ვთქვი, რომ საზოგადოების ნაწილს და ექსპერტთა პოლიტოლოგთა ნაწილს ამ კვლევების მიხედვით მიეცა საშუალება გაეკეთებინა ესეთი განცხადება, რომ ამ კვლევების მიხედვით ირკვევა, რომ ქვეყანაში ორი პოლიტიკური ცენტრი ჩამოყალიბდა. ეთანხმებით ამ მოსაზრებას, ბატონო თემო? ამისკენ მიდის საქმე. მოდით ასე ვთქვათ. ნაციონალური მოძრაობა ბიძინა ივანიშვილი, ესეთი პოლიტიკური ცენტრი არსებობს. თქვენ როგორ ფიქრობთ? მეც ასე ვფიქრობ, ამიტომ რა ასე შემთხვევაში ამას დიდი კვლევაც არ ჭირდებოდა, ეს ფაქტი სახეზე იყო. კარგი, რა განახათ ამ კვლევა? მოდით კიდევ ერთხელ ვიტყვი მოკლედ ციფრებს. ეს არის სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის მონაცემები, რომლის თანახმადაც კითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, რომელ პოლიტიკურ ძალას დაუჭერდით მხარს. 36% პასუხობს, რომ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, 32% ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ძალას, 4.3% მესამე ადგილზე არიან ქრისტიან დემოკრატები, მეოთხეზე და მეხუთეზე შესაბამისად 1.6% და 1.5% ლეიბორისტული პარტია და თავისუფალი დემოკრატები. ეს რაც შემოგთავაზა სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტის მიერ ჩატარებულმა კვლევამ. რაც შეეხება აირაის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით, თუ არ ვცდები, 42% ქონდა ნაციონალურ მოძრაობას, 18% ბიძინა ივანიშვილს, 8% გიორგი ქრისტიან დემოკრატებს. ესეთია პარტიული მონაცემები. რამდენად მოსალოდნელი იყო, შემდეგ უკვე პერსონალურ რეიტინგებზე ვისაუბრებთ მოგვიანებით, რამდენად მოსალოდნელი იყო შედეგის ასეთი დადება და ნიშნავს თუ არა ეს მნიშვნელოვან წარმატებას ბიძინა ივანიშვილისთვის მის სასტარტო პირობებში ესეთი მაჩვენებელი, ქალბატონ მარინა, თუ უფრო მეცელოდით ან უფრო უპრომეტს, მე ზუსტად ჩემელია გითხრათ და მე არ ვჯერა კიდევ იმის ღაპრების, რომ ქვეყანაში ნაციონალურ მოძრაობას მხარდამჭერი არ აყავს. იმიტომ რომ ეს რო ასე იყოს, მაშინ ნაციონალური მოძრაობა ჩვენ ხელისუფლებაში არ ექნებოდა. ცხადია, ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის მიერ მოწოდებული ციფრები, ამდენი ყავთ მხარდამჭერი, ანუ ისინი როგორც არიან წარმოდგენილი პარლამენტში, ეს არის სრული სიცრუე თავიდან ბოლომდე, მაგრამ ის რომ სასტარტო პირობები ერთი წლით ადრე არის 50-50-ზე, მე დაახლოებით ეს შევაფასებდი ამ მონაცემებს. Მე ვთქვი, რომ ეს არაჩვეულებრივი სასტარტო პირობებია, როგორც ერთი, ასევე მეორე მხარისათვის, იმიტომ რომ ისინი დაახლოებით სხვა სიტყვებით თანაბარ მდგომარეობაში არიან და როგორც იტყვიან, ჰაბურთი და ჰამოედანი, ხო? ასეთ შემთხვევაში ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც მოუწევს დახარჯოს დიდი დრო, ენერგია იმაზე, რომ ერთის მხრივ დაარწმუნოს ამომრჩეველი იმისად, რომელს მისცეს ხმა. და რაც მთავარია, ერთ მხარეს დგას სიმართლე, რადგან ის ითხოვს სამართლიან არჩევნებს. ანუ ეს ერთი მხარე ამ წუთას არის ბიძინა ივანიშვილის მიერ შექმნილი ეს უბრალოდ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ინიციატივა, რომელიც ამბობს, რომ ის არ ცნობს ქუჩის აქციებს, მას უნდა ხელისუფლებაში მოსვლა მხოლოდ არჩევნებით და ის ითხოვს სამართლიან არჩევნებს. კი ბატონო. ბატონო თემო, თქვენთვის მოსალოდნელი იყო თუ არა ეს მონაცემები? ციტრაშია საქმე, ათარჯერ თქმულა და მოდიბარა მეც ვიტყვირე. მთავარი არის და მნიშვნელოვანი არის ძალიან ასეთ კვლევებში მეთოდოლოგია. ჩვენ რატომღაც არგოლოგიით ჩატარდა ეს კვლევა. იმიტომ რომ მე ვიცი ზოგიერთი კვლევა ჩატარდა, ეხლა ამ აირაის ამ კვლევაზე მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, არ ვიცი. მაგრამ სადაც ლამის იმაზე ანკეტაზე გვარს ხელს ანუ ანონიმურობის პრინციპი თქვენ ისე როგორ დაარწმუნებ შენ რომ მისი პერსონა არ გამოჩნდება როგორ მოიქცა ის, ხო? აი ეს ამის გარანტია უნდა ქონდეს აუცილებელი.
იმიტომ რომ პირობები არის ჩვენთან. ახლა ერთი რა მინდა ქალბატონი მარინა ამას კარგად გაიგებს და ალბათ მაყურებელს და მინდა სწორედ გამიგოთ. მე ფიზიოლოგი გახლავართ, ექსპერიმენტატორი. ჩვენ არ მუშაობთ ხოლმე უჯიშო თაგვებზე. იმიტომ რომ უჯიშო თაგვებზე მიღებული შედეგებს კარგი ჟურნალები არ აქვეყნებენ. იმიტომ არ აქვეყნებენ რომ ძალიან დიდი განთესვა არის მონაცემებში. გამიგეთ? Amitom subte ცხოველებზე უნდა იმუშავო. Ახლა ამის ეს გავს იმ სიტუაციას, იდენტური არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ადამიანები, როდესაც დაშინებულია შიშის ხარისხი სხვადასხვა არის ადამიანებში და სხვადასხვანაირად იქცევენ, ამიტომ მონაცემები, ანები ყოველთვის და არ არის სარწმუნო. აი, რამ გამოიწვია თქვენში ესეთი განწყობა ხა, რომ შეიძლება სარწმუნო არ იყოს? დაბალმა პროცენტმა თუ? Არა, ზოგიერთ შემთხვევაში მაგალითად არალოგიკური არის. Aralogicuri ari, magalitat, rom ertet candidats khmas aratsleven, magram endobian. Da, aseti ragatsebi ari zalyan beori. Aha, saubrobt im dobis mekhanizmis reitingi, da, kho 72% gairas. Argi gamokitva, itsit, jvaredini gamokitva savit ari da ikidan chans logika. Es ari soret, tore qela sheudzle erti kitva dasvas da amidan is sotsiologi ver ikneba da kargi sotsiologi qol isetnaerat aqenebs kitkhos ro erti kitva meore kitkhos da unisorshi unda iqos. 72% amde ese როგორ შეიძლება რომ მოხდეს 72%? Მოდით ასე ვთქვათ, მე არ მინდა არავის შეურაცხყოფა მივაყენო, ახლა არ გამოგვივიდეს ისე რომ რაღაც გარკვეულწილად შეურაცხყოფას უნდა. Არა, პიროვნებებზე ნუ ვილაპარაკეთ. Არა, არც პიროვნებებზე. Ამ სტუდიაში იყო ამაზე საუბარი და ერთ-ერთ არგუმენტად დასახელდა ერთ-ერთი რესპონდენტის მხრიდან, რომ პრეზიდენტი ყოველდღიურად ჩანს საზოგადოების წინაშე. პრეზიდენტი ყოველდღიურად ხსნის ახალ შენობას, ახალ საავადმყოფოს, ახალ ქალაქსაც აარსებს. Ანუ აქტიურია. შესაბამისად, რატომ უკვირს ვინმეს, რომ მას შეიძლება ქონდეს ესეთი მაღალი რეიტინგი დობის მიხედვით? Ხო, იცით, მარტო ყურებაზე ხომ არ არის, ახლა უყურეთ გუშინ წინ და თქვა, რომ ახალი ქალაქი უნდა აშენოთ. იმ ქვეყანაში, სადაც ხალხი ნაგვის ყუთებში იქეკება, ხო? Რა საჭირო არის, როგორ არის, ახლა მართლა ასე ხო არის, მარტო დანახვაზე მოაზროვნე ხალხი ხო არსებს, აი თურმე იღვიძებს ხალხი არა ნელ-ნელა. Აგერ გაბედეს ბოლოს და ბოლოს და თქვეს, რომ რუსეთთან ურთიერთობა უნდა დაავადოთ. ასე გამოჩნდება თანდათანობით. აი ბატონი ბიზნეს პირველი მოვალეობა ჩემი საზრით, პირველი მიზანი უნდა იყოს, რომ მთელ საქართველოში ეს შიშის სინდრომი რამენერად მოხსნას. მეტი სამუშაო, ძირითადად სამუშაო ეს არის. ქალბატონ მარინას მინდა ვკითხო, დობის რეიტინგის თვით, როცა პრეზიდენტს აქვს 72%, ეს არის რეალური ციფრი თუ არა თქვენთვის? ხავ საუბრობდი. ეს რა მე ხო გითხარ, ჩვენ აკადემიურ დებატებში ვიღებთ და ვიტეთ მე ეს მოსაბეზრებელი ხდება. ბატონმა თემურმა ბრძანა მეთოდოლოგიის თვალსაზრისით არის მეტნაკლებად გასაგები, იმიტომ რომ ექსპერიმენტული მეცნიერების მეთოდოლოგია ადამიანებზე ვერ გადმოვა ვერანაირად. არა, მე აი გარც მიფიქრია ბატონ თემურ, მე უბრალოდ ვამბობ, რაც არ უნდა მოვინდობოთ, ისეთი ტიპის სუფთა ექსპერიმენტს, როგორც თქვენ აკეთებთ, საზოგადოებაზე უბრალოდ ვერ დადგება. ამიტომ, რადგან ექსპერიმენტი და კვლევა ვერ დადგება ყველა იმის, რა ქვია, ცვლადის გათვალისწინებით, ამიტომ ცდომილება ძალიან უფრო მეტი შეიძლება იყოს. ორივე კვლევა გვეუბნება იმაზე, რომ ცდომილება არ აღემატება 2%. და რაც შეეხება თქოს, რომ შეიძლება თუ არა პრეზიდენტმა მიიღოს 60%, პასუხი ესეთი გახლავთ, რატომაც არ შეიძლება? თუ კი კითხვა იქნება, მაგალითად, თუ არ მინდა არაფერი, თუკი კითხვა იქნება, მაგალითად, ასე დასმული. როგორ ფიქრობთ, სააკაშვილი კარგი პრეზიდენტია? რატომაც არ შეიძლება პრინციპში, მთლიანობაში რომ შევაფასოთ, სააკაშვილმა საქართველოსათვის ბევრი კარგი საქმე გააკეთა? რატომ არ შეიძლება მივიღოთ ამაზე? ანუ გაჩნია კითხვა, როგორ არის დასმული? აი, ზუსტად ამაზე მაქვს ლაპარაკი. გაჩნია კითხვა, როგორ არის დასმული? გაჩნია სად არის მასალები აკრეფილი? და თქვენ შეგიძლიათ კითხვა ისე დასვათ, რომ მიიღოთ ის შედეგი, რაც გინდათ. უკოლევარის ეთიკურობა დაობა გამოიხატება ზუსტად იმაში, რომ ამ კითხვებით манипуლირება მინიმუმამდე არის დასული. ჩვენ არ გვინა ხოლმე, მე ამ წუთას არ გამოვდივარ იქიდან, რომ გინდათ რა 72% შეიძლება იყოს თუ არ იყოს. ცხადია, შეიძლება იყოს 72% და ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, მაგრამ მე ეჭვის ქვეშ ვაყენებ ამ 72% და უფრო მეტი სოციოლოგიური ტერმინით ამას ქვია reported answers, რაც გულისხმობს ის რა პასუხიც გაეცა
desarțe, ce trebuie să-i argulis construiesc, realurim dumnezeu, pasuhia, am pasuhi sucan, schvada schvara, șina ar să fie, maleba, isini unda, mascuna, trakoi, cam ovrit schot, ho? Deci se va mise, da, am ucideba, bă, e džegi de mine, ore, e zori, coleva, sabologem, știu, argat gada hedal, da, se tot, rogot, ca ce au lituali, ca ce hrilau, sa se tot, toalși mosa, hotărâta, e zi, emoție, biscaum, ce monetă, zori, coleva, poate să te tegi, era mes ambox. Rom, s-a startat opoziția, tanabaria, doma, irveli centri, scolozem nișnolovani, rațari, amorive culevași, arcem nebit, heli suplebi, șetflas, harz, ugers, samus de 70%. Dați nișnam zimas, kim zadari, arcem nebze, da s-a strălat. Da, i-a urus arcem nebze, rasat ce-a urus. Ai zustat magisit kmamida, orive zalas. Ertima maximalura tuna muaharha, arčevnebze za halki arcavides, desari naționalurim odzrauba, imitero mati kvala moge buli tu șef hedautari, ozdatotmet procenti ani sa arčevno misla, da mi urizala munda imu șeau zima, zeru kvala adami ani mi vide sa arčevno kutu. Da, sa gebe, eha, tu kan, ki, aucilo, bet on temur, anu, rašit toma aruga da ušla, sam se ptoši mama uši. Ne, strula tu je tahtnevi, kalbaton Marinas, me mi dodame tukata, ali gargi hero, kalbaton Marinas, sa tko je. Tavari, tavari, am cam gândit că și isare, rom, samus de ciudmeti, tu samus de hadse meti procenti, ca acti urta. E si ho, opoziții scuela se didi problema. Ai ga ih se ne bolu arce, ne bite lași. O za ciudi tu, o za hati procenti, mă uite, e si scuela erticali smomhre, da mi se sertumat, dar ce ni samus de hati procenti, ai samus de hati procenti, armii vita. Imi domnul ar sam sarjera, da, ai echla ucle, cmena gacita, imi sarom șeizleba am gzit, am gzit, heli suplebis, am it da vizcă sa ubară. Ați făcut șor, sa mai era iscolevis, mi-a dit, tot cum sa șurti procenti optimistura, dar iscan scopul. Ai, es ca ugeba rechitoare, scoat șor, da, cuelam satavisot ga igo eka. Cuelam satavisot ga igo, otmos da șurti procenti, imedianatari, zoge am obstom, heli suplebis, kargi mokvede bis, kamuari es imedi, mi-a picro pagalitat, imitiro, pa to ni vizina gamučna, da, realul rixat si gacitaro, pa te osani vzola, še sa zdebeni, še lebe da. O cazul meu, bravo, te tiramis da, te vom da, zalien, te tiramis da, cum aminte, e trișel la natura cu axoldes, ki de vertiram, pe sociologii uric, oleva, aciunem, smim dinare situații, urm de gomare obas. Da, amit, ca ete bazis, raikneba, e tițel, șemdec, aris, absolut, șeuțelebele. Am 87% imediriti optimistul, albat e scola, zic că am ucis teba arceune. Salia Didi Madluba, imi se somob, zanidam, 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 imi se somob, zanidam